ო? ჯიჯიგია. ეს გვინჯაგია, რა გვინჯა შეძველო ბიჭო, ყველაფერს ვიფიქრებდი, მაგრამ აქადაც უგნახავდი შეძვონა. ხო? ნამდვილად არ მეგონა. ხო, დავანებე ყველაფერს თავი და დავიწყე ექიმის დანიშნულობით ვარჯიში, აღარ ვათევ ამ ღამეებს, აღარ ვსვამ, აღარ ივამშობ და თევარა. შეგერაცვალ ექიმის დანიშნულებით, მე ცოლის დანიშნულებით. ცოლის დანიშნულებით დავიწყე სირბილი, ხო? ცოლის დანიშნულებით. რა ჯობი სახლში რა ვახარ, როგორ გარ? ბიჭო, რა ვიცი, ძველებურად ავარ, ჯიჯიგია, ყველაფერი ძველებურად. ერთი იგია რომ ადრე ღვინის სუნი რომ ამდიოდა, ახლა უფლის სუნი ამდის, მაგრამ დავდიოდა, ვერ ვიყნე ბიჭო, ვერაფერი. ხო ხედა, შეფუთრული ვარ, აგე პლაჭონკები, იგე, არაფერი არ მჭირს. და არ ვიხარ, კაია, კაცო, სირბილი, ამ ისე ბიჭო, ჩემი და შეიშეხვე რა ბიჭო, მიდღებ ჭიჭიგით ხელში მთავრდებოდა და ახლა გირით ხელში დავამთავრო თუ რა ვქნა. არა, ახლა ვირბინოთ კაცო, ცოტა ხანი ვირბინოთ ამ გირებით და იმით, იმიტომ რომ ღვინო მერე იქნება ბასილის მე რო ჩაგვატნავენ, იმაში რა კაი კაცი იყო, ღვინის მაუყვარდა, ერთი ამბავი მოგაქცევებული და არ გვინდა კაც არ. ეგინე რა გამის. მოვისმინე სხვათა შორის ახლა რა არის იცი? აუზეც უნდა დავიწყო სიარული რა. ეს ცურვა კაია ჯანმრთელობის. ძალიან კაი. მე გეუბნები რომ გადასარევია აუზეს სიარული, მაგრამ ხო იცი რა ფერ აუზე უნდა დაიწყო სიარული? რა ფერ აუზე? სადაც შენი ნაცნობები არაა თორე. მაგი აუზის მერე მთავრდება დალევით და კეიფით და აი მრავალჯამი ამბობ. შეგერაცვალ. მოვისმინე აგე ჩემი ნაცნობები ახლა ყველა საზამთრო ხამურზაკით და სამზვანი დარმიებ მდინარის ჩემ ნაცნობს მეგობარ აუზზე რა უნდა. შეგერაცვალე ბიჭო, რა არის იცი? მე ისა პატარა შევხურდები თუ რა შეოფლი რო ვიყავი გამგრილოს და იგი რა ქვია. მიდი, იქნება. მიდი. აუ ბიჭო, ენერგია მიაქვს, ამუხმის, ხო მევიყვი. შეგერაცვალე, რაო, შენ, რაო, მაგარ ენერგიას. ეს ვინ არის ბიჭო, გამაგები? ბიძია, რა ვანერელა იხდი, შენ ვიღაცა ხარ. შენ თუ აღარ საძინებელს ეძებ, გაგიჭირდება. ლოგინი ხო არ გინდა, ლოგინი. გაშენი. ესე იგი მე რას დავაკვირდი, იცი, რაც აღმერთს არ ასადის, იგი საქმე არ იქნებისო, დაადგამს ეს დავით ნათელი იგი რო ამბობდა ეგ კაცი. კი. ხო და მე გეტყვი ახლა შენ. დავგრათ ვარჯიში ორშაბათიდან და წამოდი ახლა და შე კაი წვადი შევადგაცი. მართალია. არა, შენს დამწყერი ხესა. არა იყო გვარი მისე. აბა რა, გათამაში არა ი. აბა წყალი დალია და ღმერთს ახედავ. ეგ არის ნაღდი. აბა რა, მომყევი.